მთავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად. გამარჯობა, პირდაპირ ეთერშია ჯორჯიან ტაიმსი, თქვენ უსმენ და უყურებთ გადაცემას დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად. დღეიდან ცესკოს თავმჯდომარის თანამდებობა ვაკანტურია. თამარ ჟვანია უკვე ხვალიდან 2021 წლის 1 ივლისიდან საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის უფლებამოსილებას აღარ შეასრულებს, რატომ გადადგა ცესკოს თავმჯდომარე იყო თუ არა ეს ოპოზიციის წნეხის შედეგი, რატომ მიაჩნია აღნიშნული გადაწყვეტილება ოპოზიციას საკუთარ გამარჯობა და დაუჭირა რენ თუ არა ისინი მხარს ახალ კანდიდატურას. გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი გახლავთ, როგორც ვაანონსებდით, ლევან ხაბეიშვილი, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი. ბატონ ლევან, მოგესალმები, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს და რადიო მსმენელს. ბატონ ლევან, აღარ არის თამარ ჟვანია ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე, თავისი განცხადების საფუძველზე გადადგა, თუმცა ოპოზიციამ განაცხადა, რომ ეს თქვენი დამსახურება, უბრალოდ თქვენ თავად. როგორ ფიქრობთ, რატომ გახდა ახლა, როცა პოლიტიკური ინსინუაციებიც ჩავლილია და აღარ არის ისეთი დიდი მუხტი, როგორიც იყო თქვა ქუჩაში ცოტა ხნის წინ, თამარ ჟვანია ეს გადაწყვეტილება მიიღო, მან შარლ მიშელის დოკუმენტის შეთანხმება დაასახელა ამის მიზეზად, მაშინ თავიდანვე რატომ არ სრულდებოდა ეს? მოდი საზოგადოებას განვმარტოთ, ხო? ერთი კვირით ადრე, ანუ ერთი კვირის წინ თამარ ჟვანია ამბობდა, რომ ის არ გადადგებოდა, რომ ის ჩაატარებდა არჩევნებს. ერთი კვირის წინაც იყო შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელმოწერები გაკეთებული, მათ შორის ქართული ოცნების მხრიდან. შესაბამისად ფიქრობ, რომ ეს გადაწყვეტება, რა თქმა უნდა, მისი ნების საწინააღმდეგოა და ამას ადასტურებს კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ის განცხადება, რასაც ერთი კვირის წინ აკეთებდა თამარ ჟვანია, ასევე ის განცხადებები, რასაც ქართული ოცნება აკეთებდა და ამბობდა და საუბრობდა, რომ აი თამარ ჟვანიას არათუ გაუყალბები არჩევნები, თუმცა მადლობები უნდა გვეხადა ქალბატონ თამარისთვის. მე ვფიქრობ, რომ ზოგადად ქალბატონ თამარ ჟვანიასთვის გადადგომა საჩუქარია პირდაპირ ნიშნობით, მინდა თქვა, იმიტომ რომ ამ ქალბატონზე სიმართლე საქმეა დააღიდრას, მან მოპოვა მომავალი ჩვენ მოსახლეობას. ყოველ შემთხვევაში მე ასე ვფიქრობ, მაქვს ბევრი არგუმენტი, ბევრი ფაქტი და შესაბამისად მოვა ამის დრო, როცა თამარ ჟვანიასაც და მის კრიმინალურ დაჯგუფებას CSK-ში ამაზე პასუხისგაცემა მოუწევს. ახლა რა შეიძლება შეფასებოს, ხო? როგორ გადადგა, რატომ მოხდა? მე ვფიქრობ, რომ მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ საზოგადოების ზეწოლის, პოლიტიკური პარტიების, სამოქალაქო სექტორის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების, ევროპელების და დასავლეთის, ჩვენი და დასავლელი მეგობრების ჩართულობის შედეგად მოხდა ის, რომ თამარ ჟვანიას გადაყენება მოუწიათ და თამარს მოუწია, ასე ვთქვათ, გადადგომა თითქოს და საკუთარი ნებით. ეს არის ცხადი და ეს არის ფაქტი, რომ ზეწოლის შედეგად მოხდა და მოკლედ ვიტყვი და მე მოუსმინე შეკითხოს მაქსიმალურად ყველა კითხვას უგაქცეთ. მარტივ რამეს გეტყვით რა. რომ არა გაყალბება, რომ არა გაყალბება და რომ არა კითხვის ნიშნები 2020 წელს არჩევნებთან დაკავშირებით, ოქტომბერში დათქმით არჩევნები არ ჩაინიშნებოდა. საზოგადოებამ კარგად უნდა იცოდეს, რომ თვითმმართველობის არჩევნები დათქმებით არ ტარდება, სადაც შავი თეთრზე წერია დოკუმენტში, რომ 53%-ის აღების ვერ აღების შემთხვევაში ჩატარდება ვადამდელი არჩევნები. შესაბამისად, ესე ჩანაწერები არ ჩნდება შემთხვევით, რომ არა კითხვის ნიშნები და პლუს ამას რომ არა კითხვის ნიშნები დადასტურებულად, მათ შორის ჩვენი პარტნიორების თამარ ჟვანიასთან დაკავშირებით, ის დღესაც ცენტრალურ საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე იქნება. ბატონ ლევან, ძალიან საინტერესოა, რასაც თქვენ ბძანებთ, მაგრამ იმავე ევროპელი მოკავშირეების ზეწოლა იყო რამოდენიმე ხნის წინაც, მაგრამ უფრო ლოგიკური ხომ არ არის, რომ თავად გუნდში მიიღეს ეს გადაწყვეტილება და თავად ბიძინა ივანიშვილს, ასე ვთქვათ, ჰქონდა გადაწყვეტილი, რომ უკვე ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე სხვა წამოაყენოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე და აქვე მინდა ბატონ ირაკლი კობახიძის მერე რომ აღარ გაგაწყვეტინოთ სიტყვები შეგახსენოთ, არც ერთ პარტიას არ აღმოაჩნდა არც ღირსება კაცური და არც ქალური სოლიდარობა მედიას, რომ თამარ ჟვანიასთვის ელემენტარული ბოდიში მოეხადათო, ბატონი ირაკლი კობახიძის სიტყვებია. ღირსებაზე რომ ლაპარაკობს, მისი აღმატებულობა თვითონ ღირსი ადამიანი ირაკლი კობახიძე ცოტა არ იყოს და უცნაური აღარ გავიხსენებ. გავრილოვის ჩამოყალიბებიდან დაწყებული მისი ხელმოწერი და მე მისი მასპინძლობით. აღარ შევყვები ამას, ეს მისი პოზიციაა და გასაგებია ცხადია, საზოგადოებამ თავად შეაფასოს. ახლა რაც შეეხება იგივე თქვენაც ბძანეთ, ხო? მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ ქართულსმა უყურებდა ასე, რომ არჩევნები და რამდენიმე დღეში ან თვეში ან კვირაში უცებ რომ გადაეყენებინა თამარ ჟვანია,
უწევდათ აღიარება იმის რომ არჩევნები გაყავდა და ისინი პოლიტიკური მდგომარეობიდან გამომდინარე იკავებდნენ თამარჯვანიას, რომ ცხადი იყო, რომ ეს კალთონი გამყალბებელია და მეცაც გეტყვით, ერთი კვირის წინ განცხადება რომ გააკეთა, იგი ისაუბრა თამარჯვანია რომ კიო ესო ყველაზე მეტი ხარვაზებით ჩატარდაო ეს არჩევნები, როდ არ გაყალბებულაო, არ ვიცი, რაღაც ეძახის კიდე გაყალბებას, არ ვიცი, მაგრამ თავადაც აღიარა რომ სხვა არჩევნებთან შედარებით კიდე უფრო მეტი პრობლემა ქონდა ამარჩევნებსო, ხო, ეს ჩემი სიტყვა არ თამარის სიტყვებია. ამიტომ ცხადია რომ კალთონიებმა აპირებდა და ფიქრობდა ჟვანიეს გადაყენებას, მაგრამ ინარჩ ჩუნობდა იმის გამო რომ შემდეგ არ ყოფილიყო პირობითად პოლიტიკური სპეკულაცია თუნდაც რომ აი ხომ გადააყენეს ეგ იგი გამყალბებელია ხო ახლა რეალობაში ეს არის რომ აი საზოგადოებას რომ ნაცარს აყრიან თვალში და თითქოს რაღაცა პოლიტიკურად მესიჯ ბოქსი შეინარჩუნოს აი თითქოს თამარი დამნაშავე კი არა იმიტომ კი არ გადააყენეს რომ მოუნდა თამარს და გადადგა ნუ რაც ცხადია ტყუილი ახლა მეორე რაც თქვენ თქვით რომ აი ბიძინა ივანიშვილი დიახ ბიძინა ივანიშვილის გარშეს გადაყენება არ იქნებოდა მიღებული ცხადია კობახიძე თარაკვაძე გადაყენების მიღები ნამდვილად არიან ეგეც ორჯერ ორია და უბრალოდ გეტყვით იმასაც რომ მოსამართლეთან დაკავშირებით უკვე სერიოზული პრობლემები შეექმნა ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან ქართულ ოცნებას გულისხმობ დეკავაგენ დეგნანის განცხადებას ხო ამერიკის ელჩი ყოველდღურად იმეორებს მეტიც ახლა დოკუმენტი აიღეს და ყვითელი მარკერით გაუხაზეს ქართულ ოცნებას რომ აი წაიკითხეთ ვაქო რა წერიაო და შესაბამისად მძიმე დარტყმა უკვე მათ მიღებული აქვს მეორე პრესინგი უკვე ამიმართულებით იყო ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის შერჩევის პროცესი იყო შეთანხმება რომ უნდა მოხდეს კონსენსუსი და თავმჯდომარე უნდა იყოს მაღალი ლეგიტიმაციის ამიტომ იგი მოსამართლეებთან დაკავშირებით აკითხეს ხო და რომ ნამდვილად ვერ გაუძლოს ქართული ოცნება პირ გეუნებით ძალიან ძიმე მდგომარეობა შეიძლება დარწმუნებული ვარ რომ ძალიან მარე სანქციები ალაპარაკებს ხო მაგრამ აი როდესაც თქვენ ამბობთ მოსამართლეებზე ითქვა ხო ინდივიდუალურად ანუ პოლიტიკური განცხადებები უკვე კეთდება თუმცა ისიც არ დაგვაუძლეს პირდაპირ გეუნებით ის ერთი რომ თამარჯვანი არ არის თამარჯვანი კარგია მაგრამ ეს არ გამორიცხავს და არნიშნავს იმას რომ ქართულ ოცნებას არ ექნება მისწრაფება იმისკენ რომ ახალი თამარჯვანი დანიშნოს ეს არის ახლა მთავარი გამოწვევა საზოგადოებისთვისაც პოლიტიკური პარტიებისთვისაც არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის ხო მაგრამ ბატონო რევან აი მომისმინეთ გასაგებია რომ თამარჯვანია ასე ვთქვათ უკავშირდებოდა საპარლამენტო არჩევნების სრულ სურათ და შეიძლება ითქვას სწორი სტრატეგია შეიძლება იყოს რომ ის რაც შავი ლაქასავით იყო წინ არჩევნებზე ოცნებამ თავად განეიტრალა, ასე ვთქვათ, პოლიტიკურად და შეიძლება უფრო სხვა ფიგურალური ადამიანი შემოიყვანოს. თქვენ უნდა დაამტკიცოთ პარლამენტში ეს ადამიანი. ხარს არ დაუჭერთ ოპოზიციას. კი, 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 ამას გეტყვით. ქალბატონო, ეგა, ამიტომ თქვი რომ ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია რომ ეს იყოს საერთო კონსენსუსის შედეგად, რომ კი ხიშნები არ დარჩეს, მათ შორის საზოგადოებაში და დობა დაიბრუნოს ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ. ქალბატონი თამარ ჯონიას დროს CSKO-ს დობა ისტორიულ მინიმუმზე დავიდა ყველა კვლევით, აბსოლუტურად ყველა კვლევით. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ საზოგადოებას დაუბრუნდეს არჩევნების ნდობა, ხო? ჩემი აზრით, ეს ისეთი ეგზისტენციალური პრობლემა უკვე რომ ადამიანები არჩევნებს მივიდნენ და ჩათვალონ რომ ხის არჩევნებზე მისვლა. ახლა რა შეიძლება მხარდაჭერა არ მხარდაჭერა, დიახ, 2/3 უნდა აირჩეს, ან ოპოზიციის მხარდაჭერა ნებისმიერ შემთხვევაში დაჭირდება ქართულ ოცნებას, მაგრამ რამდენიმე ჯერ თუ აი 4 ჯერ მაგალითად ზუსტად არის ხო აი თქვენი მოსაწონი ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ვინ უნდა იყოს ბატონ ლევან მეტყვი აი პირობიტად ამაზე პირდაპირ გეუბნებით რომ არ მიფიქრია პირდაპირ გეუბნებით ამაზე კონსტატაცია რა თქმა უნდა სხვა პარტიდანაც გვექნება მაგრამ პირობიტად ოღონდ აი სახალხო დამცველი იქნებოდა იდეალური ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ჩემი აზრით მათ შორის დობის მიმართულებით მე ვფიქრობ ეს ჩემი სუბიექტური აზრია და არა პარტიის პოზიცია პირობიტად ოღონდ ხა მე თუ მეკითხებით ესე იქნება აი კიგაური მაგალითად იქნებოდა გასასარევი ყველა მიმართულებით გონია რომ ის არის ადამიანი იქნებოდა ოპოზიციისთვისაც სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებისთვისაც დასავლელი პარტნიორებისთვისაც მე ესე ვხედავ პირობიტად ოღონდ ხა მეორეა მათი სურვილი ესე უყურებ ჩემი სუბიექტური დამოკიდებულება. ესეთი მაღალი ლეგიტიმაციის ადამიანი უნდა იყოს, ვისაც პირობითად არ ექნება რაიმე, ასე ვთქვათ, დამატებითი მიკერძოებულობა ამა თუ იმ პოლიტიკური პარტიის მიმართ და განსაკუთრებით ხელისუფლების მიმართ. მე ესე ვფიქრობ. ახლა შეიძლება დამტკიცებას 2/3-ით ფიქცდება, ანუ ოპოზიციის მხარდაჭერა ჭირდება, მაგრამ არსებობს ჩანაწერში ესეთი რამ, რომ თუ 4 ჯერ მაგალითად ჩავარდა, უკვე მე-5 ჯერ შეუძლია პარტიოსებას უბრალო უმრავლესობით დაამტკიცოს. მე იმედი მაქვს მამას არ გამოიყენებენ და საბოლოო ჯამში ამ შემთხვევაში მას მივაღწევ. კი ბატონო, თამარ ჟვანია. რა თქმა უნდა, ახლა შეესაბამება გადაადგილები ჯამი არ შეიძლება თუ ახალი თამარ ჟვანია. გადაწყვეტილე, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ესეთი წამოსაძახებელი ფიგურა აღარ აყავს, ასე თქვენ აღარ ყავთ ოპოზიციას ამ შემთხვევაში, ნუ ტაქტიკური თვალსაზრისით კიდევ ერთხელ ამბობ, რომ შესაძლოა იყოს სწორი გადაწყვეტილება, კი, გეთანხმებით, რომ ეს იყო ევროპელი პარტნიორების მოთხოვნა და მიშელის დოკუმენტშიც კარგახანია იყო გათვალისწინებული CSKO-ში ცვლილებები. მაგრამ ახლა მოდით იმ თემას მივხედოთ ორი დღის წინ რომ გახდა
პოპულაციის საკითხი და თავად თქვენსა და ოპოზიციის დანარჩენ ნაწილს შორის ერთგვარი პატარა უთანხმოებისაც. ეს არის თქვენი საპარლამენტო თანამდებობები, თქვენს გამოსვლებს მოусმინე მე. ნაციონალურ მოძრაობას როგორც მთავარ ოპოზიციურ ძალას ამ შემთხვევაში კანონით ეკუთვნის კომიტეტის თავმჯდომარეების მოადგილეები, მაგრამ რა გადაწყდა? დაიკავებთ თქვენ თუ არა ამ ადგილებს? ეკა ძალიან მარტივად მინდა საზოგადოებას უბრალოდ მე საკრებულოს წევრიც ვიყავი და ამ ფუძგალობაში თქვენ და შეძლებ მქონდა ჩემი კოლეგები ავით სამაში დაემოწევინა ფრაქციის თავმჯდომარეც ყოფილიყავი, მოადგილეც ყოფილიყავი, ეს არც ერთად არ მიკავარი იგი წევრი. არა, პირადად თქვენზე არ არის ბატონობა, ზოგადად. საკრებულოს უბრალოდ რომ მინდა რომ საზოგადოებას მიწოდეს. მათ შორის პარლამენტში მე რიგი წევრი ვარ და არა ვარანაირ თანამდებობა და მათ შორის არ ჩვენს ფრაქცია შეიძლება მე ასე ვფიქრობ და ასე მგონია რომ მე ასე მგონია რომ ეგრე არის წორი. რა თქმა უნდა რაც იმას ანიშნავს რომ არ უნდა ყოფილიყო ფრაქციის თავმჯდომარე ან მოადგილე. ყავდეს და გადასარევი ფრაქციის თავმჯდომარე ყოფილიყო და გადასარევი მოადგილეები. არა შეიძლება კომიტეტში მოადგილეების საკითხს. პირდაპირ გეუბნებით რომ ეს ამ საკითხთან დაკავშირებით პარტიის პოზიცია მე დავაფიქსირე საჯაროდ ბრიფინგზე როცა ვთქვი რომ ნაციონალური მოძრაობა არც ერთ კომიტეტის მოადგილეს თავმჯდომარეს არ დაიკავებს და დია იტომა და საუბარს ეთ კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილეებზე რომელსაც არც პრივილეგი არ აქვს ზოგადად მაგრამ ანუ არა აქ ამას დია ფულოდაც კი წინამდები ვარ ნებისმიერ თანამდებობის დაკავების. შესაბამისად დანარჩენი მე დარწმუნებული ვარ რომ ისინი რაც შეტანილი აქვს პირობითად ფრაქციას ეს იყო აბსოლუტურად ასგათ ბიუროკრატია. დანარჩენი კომიტეტებზე მე დარწმუნებული ვარ რომ ჩემი კოლეგები უარს იტყვიან აი ამ თანამდებობაზე. ბარასში ღრმად დარწმუნებული და არ თუმცა აი მაგალითად იაგო ხვიჩია და სხვებიც ამბობენ რომ ხა ცალი ხელით თან თანამდებობები მიიღო. ეს ფრაქციას რო ამბობთ ფრაქცია კიდევ სხვა არის და საპარეს ეს აუცილებელია ხო თქვენი პარტიის მუშაობისათვის პარლამენტში ციგნით, მაგრამ უკვე კომიტეტის მოადგილეობა არის თანამდებობრივი პრივილეგიები და უკვე საპარლამენტო თანამდებობები. კი, ეგა, ეგა, ნახე, კიდევ ერთხელ გავემეორებ. ჯერ ერთი ეს მოადგილე არ გულისხმობს არც ავტომობილით მომსახურებას, არც ფინანსურ სახალისებას დამატებით, ჩათვალეთ თუ საპატიო თავმჯდომარეს ირჩევენ ხოლმე სხვა სხვა. არა, რატო მანქანა ემსახურება? ერთი, არა, ეხლა დამასწრებინე რა მესმის კითხვა გავიგე, კარგად გავიგე. პასუხო. ეგ ერთი, ახლა მეორე. გეუბნებით რომ ყველა ეს ყო ბიუროკრატია ფრაქციას უნდა მიეწერა, წარედგინა, ასე ვთქვათ, ყველა კომიტეტში მოადგილე, ჩვენ არ მივიღებთ არჩევნებში მონაწილეობას და თანამდებობაზე თუ გიმეს აირჩევენ, იტყვის უარს. მათ შორის აი მაგალითად ნონა მამულაშვილმა დღეს საჯაროთაც დაწერა ეს გაცხადება, შეგვიძლია სოციოლოგიაში გადაამოწმოთ. მე დარწმუნებული ვარ, ყველა იტყვის უარს. და ჩვენ ნაციონალური მოძრაობა მიუხედავად იმისა, რომ ფორმალურად ეს გვეკუთვნის ფორმალური თანამდებობა არ ვაპირებთ ამის დაკავებას. რაც შეეხება იაგოს სუხილებს, შარლ მიშელის დოკუმენტით გათვალისწინებულ არც ერთ თანამდებობაზე ჩვენ რა თქმა უნდა არ წარდგინებას ვაპირებთ არაფერს. ამაზე ნერვიულობა ჩვენ თავიდან ვეთქვით, რომ ამნისტიიდან გამომდინარე ხელს არ ვაწერთ დოკუმენტს, შესაბამისად არანაირი თანამდებობა ჩვენ კომიტეტებში შეჭირდება. ეს მოადგილეები, რაც ვლაპარაკობთ, რეგლამენტით გათვალისწინებული იყო აქამდეც. კი ბატონო, კი, კი. მიუხედავად ამისა, კიდევ დავაზუსტებ, მიუხედავად ამისა, ჩვენ მათ შორის ასეთი ფორმალური თანამდებობის დაკავებისგან შევიკავებთ თავს. ეს არის პარტიის პოზიცია. ნონა მამულაშვილმა დღეს საჯარო დაწერა, მე დარწმუნებული ვარ, ახერხეულდეს იგივე პოზიცია. სხვა ჩემ კოლეგებსაც მოკლედ დაველოდოთ და ნახავ საზოგადოება რომ ნაციონალური მოძრაობა ყველა ამ თანამდებობაზე იყვის უარს. ბატონ ლევან, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები საკმაოდ ისეთი ძალიან გადამწყვეტი, შეიძლება ითქვას ისტორიული არჩევნებიც არის, იმიტომ რომ არ გავს სხვა თვითმმართველობის არჩევნებს ჩამკეტი მექანიზმის იმედად ოპოზიციის დიდი ნაწილი ამბობს რომ ქართული ოცნების დასასრულის დასაწყისია და ვადამდელ არჩევნებს აიძულებთ მათ. მაგრამ აი მაგალითად რამოდენიმე დღის წინ ბატონმა გუბასანიკიძემ ჩემთან ეთერში განაცხადა რომ თუ ასე გააგრძელებს ოპოზიცია მუშაობას, ნაკლებ კოორდინაციას, ერთმანეთის ლანძღვას, სავარაუდოდ ქართული ოცნება გადალახავს ეგრეთ წოდებულ ჩამკეტ მექანიზმის 53%-ს. მე მინდა თქვენ დაგისვათ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ყველაზე ძლიერი ოპოზიციური პარტია, თავარი ოპოზიციური პარტია ყველაზე დიდი ხმებით და ელექტორატით. შესაბამისად, თითქოს რაღაცნაირად პასუხისგებლობაც უფრო მეტია ხოლმე. აი მაგალითად, როდესაც იგივე ვაშაძე თქვენი მისამართით ამბობს, რომ ვითანამშრომლებ მე ნაციონალურ მოძრაობასთან და მიხელ სააკაშვილი გადგეს განზე. როგორი არის პარტიის პოზიცია ამ საკითხთან მიმართებაში? პირდაპირ გეუბნებით, ჩვენ სათანადოდ ყველასთან მზადდავართ, თუმცა ეხლა ეგ ანაირად გავაკეთო განცხადება. გიორგი ვაშაძეს გადასასწრები ხომ არ არის მიხელ სააკაშვილის პოლიტიკაში ყოფნა. მოდი, გიორგი ვაშაძე ხო იყო პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი და აიღო 3% ხო პირობითად. მიხელ სააკაშვილი იყო პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი და აიღო
მამის 30% გაღალბების პირობებშიც კი ხო? ეხლა აი, სხვაობა არის 10 ჯერ უფრო დიდია მიშა პირობითად გიორგიზე. ეს არის ობიექტურობა და რატო გიწვიტავს ხო გიორგი პირობითად იმას, რომ ვინ უნდა იყოს, ისა რა ქვია, მოლაპარაკებებში პირობითად არ პარტია, არ ვიცი, მე პატივს ვცემ გიორგის, ჩემი სუბიექტური დამოკიდებულებები წავს. ძალიან ნიჭიერი, ძალიან გონიერი ადამიანია. ოღონ, ოღონ. ხო, კი, რა თქმა უნდა, ოღონ, ოღონ. ფიქრობ, რომ ამეტებს განცხადებებს. ოღონდ ესეც მისი საქმეა, შესაბამისად გიორგის შეუძლია რა პოზიციაც უნდა ისქონდეს ჩვენ ნაციონალური მოძრაობა. მიუხედავად მისი პოზიციებისა, მიუხედავად სხვა პოლიტიკური პარტიების პოზიციებისა, მიუხედავად გაუგებრობებისა, მიუხედავად უსიამოვნებებისა, ჩვენ მზად ვართ ნებისმიერ პოლიტიკურ ჯგუფთან სათანამშრომლოდ ჩვენი მოქალაქეების საკეთილდღეოდ. პირდაპირ გეუბნებით ყოველგვარი პარტიული მიკერძოებულობის გარეშე და პარტიული ინტერესების გარეშე ჩვენ მზად ვართ სათანამშრომლოდ. ჩვენ ახსენეთ, რომ ყველაზე დიდი პარტია ვართ, ყველაზე ასე ვთქვათ, მძლავრი ელექტორატით, ყველაზე ერთგული ელექტორატად მათ შორის, ამიტომ ჩვენ პასუხისმგებლობას ვიღებთ და თქვენ ვერ ნახავთ ვერცე ჩვენ განცხადებას, როცა თავს ესხმით სხვა თუნდაც ცირე ოპოზიციურ პარტიას, მაგრამ მაგით რომ გესხმიან თავს, აი გვიწევს, ახლა მე კი არ მინდოდა გიორგიზე თქმა, რომ აი პირობითად მიშა უფრო 10 ჯერ დიდია ამის არჩენებმა და თქვა ვიდრე გიორგი, მაგრამ იძულებული ვარ რომ ეს თქვა, როცა გიორგი ამბობს პირობითად თქვენაც მითხარით ახლა ასეთ განცხადებას აკეთებს. არ ვიცი, წუხარ ასე ფიქრობს, მაგრამ მიუღედავად ამისა ჩვენ მაინც დავარდოთ. მაგრამ აი რომ ამბობ მზადვართო, გავიგეთ. ეს ძალიან ისეთი ტრაფარეტული ფრაზა, იმიტომ რომ საქმე საქმეზე რომ მიდგება ხოლმე, ვერც კანდიდატებზე ვერ თანხმდებით, კოორდინაციაც ნაკლებია მაჟორიტარების წარდგენაც და აი ახლა ადგილობრივი თვითმმართველობის დროს, როდესაც ბლოკების უფლება არ არის, ხო? გამორიცხულია საარჩევნო ბლოკებს ვერქმნით კანონმდებლობით. შესაბამისად, როგორ იქნება ბატონ ლევან საკითხი? აი მაგალითად ბატონმა მამუკა ხაზარაძემ თქვა, რომ თემურ ჭყონიაო ქალაქის მერად დავასახელოთო კანდიდატათო და ყველამ დაუჭიროთ ხარეო. მე ვიცი, რომ თქვენთან ნიკამელიაც განიხილებოდა, მე თვითონ ნიკამ თქვა უარი ამ თემაზე. ახლა რა ხდება, ვის წარადგენთ? იცით რა არის, მოდი პირდაპირ გეტყვით, რომ ჩვენ გვითხარით სხვა ოპოზიციას, რომ კი ბატონო გვითხარით კანდიდატი, ნახო ჩვენ მზადავთ, რომ მათ შორის სხვასაც დაუჭიროთ ხარეო. ახლა ჩვენ ძალაზე კი არ ვართ, რომ ბინეთ უარა ესე უნდა იყოს, მაგრამ ხო არსებობს შეშმარდა რაღაც ობიექტურობები, ხო არსებობს, არსებობს კლევები, არსებობს ხო შეტარებად შეგვიძლია პირობითად საზოგადოებრივი აზრი ხო უნდა იმას ვქნათ, რა ქვია, მოვისმინოთ ესე ხო არის რომ კაბინეტში ჩავიკეტოთ და თქვათ რომ აი რომელიმე კანდიდატი არის კარგი პირობითად ხო შესაძლოა პირობითად აბა ჭყონიას ვკითხოთ, უნდა მერობა პირობითად ვამბობ ხო, იქნება ჩვენ მხარს უჭერთ, მაგრამ აბა ჭყონიას უნდა მერობა. ეს არის საკითხები, რომელზეც მე ვფიქრობ ძალიან მალე უნდა დამთავროს კონსტატაციები, დრო აღარ გვაქვს, ოროპოსკოპი არჩევნებია ჩანიშნული, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია სწრაფად მოხდეს. ტრაფარიტული არ არის ჩვენ მართლა გულწრფელად მზად ვართ ნებისმიერი კანდიდატურა განვიხილოთ, ოღონდ ეს უნდა იყოს მათ შორის ადეკვატური პირობითად. ასევე ჩატარდეს მოკლედ, რა ვიცი, კლევა ძალიან მარტივია, ხო, კლევის ჩატარება დაახლოებით ერთ კვირაში დაახლოებით აზრი სურათი გვეწოდინება იმისთვის, რომ გავიდეთ და შევიდეთ რეალურ ბრძოლაში და არა თქვენ შიდა კანდიდატი დაუშვათ ვერ შევთავაზით ოპოზიციას, თქვენი შიდა კანდიდატი პარტიული რეიტინგებით არის განსაზღვრული, გასაგებია რომ ვერ დამისახელებთ, მაგრამ თუ გაქვთ მონახაზში. არა, მოდი პირდაპირ ვთქვათ, ეხლა რა თქმა უნდა ამაზე, რა ქვია, რეიტინგი აჩვენებს, რომ ამ პოლიტიკური პარტიის ერთი ლიდერია ნიკამელია, პარტიის თავმჯდომარე არის მელია, ბრძანში ნიკამელია იყოს. თბილისში მართლა აჩვენები, ამიტომ მე ვფიქრობ, მე პირდაპირ გეუბნები ხა გულ პარტიაში მიმდინარეობს ხო მსჯელობა. მე დიდი სურვილი მაქვს ნიკამელია იყოს მეების კანდიდატი. ეს არის ჩემი სურვილიც და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ეს რეალობა დავაყენო პირობითად ვამბობ, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ პარტიისთვისაც და ოპოზიციისთვისაც ეს იქნება ძალიან ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი საკითხი. ხა არ ვიცი, ყველა კვლევა ამას აჩვენებს, ხა ვინმე იმაზე ხო არ არის რა, ეხა გემოვნებაზე პირობითად ვინ არის მომგები კანდიდატი, არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე ასე ვფიქრობ, ოღონდ რაც არ აღნიშნავს იმას, რომ პირობითად სხვა ოპოზიციასთან შევდაგდები ჩვენ და გვეყოლება საერთო კანდიდატი, თუნდაც არანაციონალური მოძრაობიდან მხარს არ დაუჭერთ. ეხა მაგრამ არ ვიცი, ნიკამელიას რამდენად დაუჭერს დანარჩენი ოპოზიცია მხარს, ამაზე გამეცით და დავასრულოთ. იცით რა არის, ეხა მე მგონი რომ ძალიან ბევრი პირობითად ვამბობ, თუ ესე თუ ნიკამელიას კანდიდატურა იქნება, გონი რომ ძალიანაც ბევრი დაუჭერს, ესეც ჯერა, ესეც გულწრფელად ჯერა, დანარჩენი დაველოდოთ მოვლენების გამომწარებას. მე მგონია უკვე პირდაპირ გეტყვით თქვენს, რომ 2-3 დღეში პირობითად ვამბობ, აი სამ ერთ კვირაში მაქსიმუმ დასახელებული უნდა იყოს ოპოზიციის გეგმა. წინავდეგ შემთხვევაში ჩვენ კარგავთ ყოველ დღეს, ყოველ წამს და ყოველ წუთს. ეხლა უნდა ვიყოთ ველზე გაშლები, ადამიანებთან მუშაობდეთ და ვარწმუნდეთ იმაში, რომ ქართულობა დამარცხებულია მათ შორის ყველა კვლევას ამას აჩვენებს. ამიტომ დრო დასაკარგი ნამდვილად არის. კარგით, კიდევ იქამდე კიდევ შეგეხმიანებით ეთერისთვის. ძალიან დიდი მადლობა, ლევან ხაბეიშვილი გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში. გავიდეთ რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით.
მთავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკას ეხნიაშვილთან ერთად. ჩვენ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, თქვენ უყურებთ გადაცემას. დროული დიალოგი, როგორც მოგახსენეთ, თამარ ჟვანია უკვე ხვალიდან 2021 წლის 1 ივლისიდან საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის უფლებამოსილებას აღარ შეასრულებს. დღეიდან ცესკოს თავმჯდომარის თანამდებობა ვაკანტურია. და ხაზია ბატონი გურამ მაჭარაშვილის, ქართული ოცნების წევრი, საპარლამენტო უმრავლესობის წევრი. ბატონ გურამ, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, მოგესალმებით. ბატონ გურამ, ქაბატონმა თამარ ჟვანიამ გააკეთა განცხადება გადადგომის შესახებ და არგუმენტად დაასახელა შარლ მიშელის დოკუმენტში განსაზღვრული და გაწერილი, ასე ვთქვათ, მთავარი ფორმულირება, რომ ეს იყო განსაზღვრული თავიდანვე შარლ მიშელის დოკუმენტში. თუ ასე იყო, მაშინ რატომ თავიდანვე არ დადგა დღის წესრიგში ცესკოს თავმჯდომარის თანამდებობრივი უფლებამოსილების საკითხი? პირველ რიგში უნდა თქვათ, რომ ყველა ეს არგუმენტი, რაც იყო თამარ ჟვანიას წინააღმდეგ, იყო აბსურდული და ეს გადასტურდა პრინციპში ვერც გაღალბებასთან დაკავშირებით, რაც ვერ დაადასტურა ვერცერთი პარამეტრებით ოპოზიციამ, ასევე ადრე გამოცხადებასთან დაკავშირებით ესეც არასწორი იყო, ასევე პარალელური დათვლების მიხედვით არასწორ დათვლებთან დაკავშირებით, შემაჯამებულ ოქმებთან დაკავშირებით, ასევე გამართლდა ცენტრალური საარჩევნო კომისია და ბევრი სხვა ფაქტორი. და რაც ყველაზე მთავარია, ის ფაქტორი, რომ 2014 წლიდან დღემდე ძალიან ბევრი არჩევნები, ძირითადად უშუალოდ ჩატარდა და ამ არჩევნების შეფასებები არა მხოლოდ ჩვენი მხრიდან, არამედ საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან და შეერთებული შტატების ელჩის მხრიდან იყო შემდეგი, რომ ყველა არჩევნები იყო წინა წელზე უკეთესი. რაც შეეხება კონკრეტულად ამ გადადგომას, თქვენ კარგად იცით სამწუხაროდ ოპოზიციას რაც აქვს გეგმაში, თუ დაისახავს რაღაც ეს, ასე ვთქვათ, გეგმად, მას ყოველგვარი არგუმენტების გარეშე სურს, რომ ეს შესრულდეს. ნუ სამწუხაროდ ამ შემთხვევაში იყო ერთ-ერთი თამარ ჟვანიას გადადგომა. მე არ მგონია, რომ თამარ ჟვანია გადადგა იმიტომ, რომ ითხოვდნენ ის გადადგომას. ნუ ახლა ადამიანური მომენტი არსებობს, ყველამ გავითავისოთ. ახლა მესისო ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეა, ჩვენ ვამბობდით, რომ მას არანაირი ბრალი არ მიუწვია და პირიქით მისი, ასე ვთქვათ, რესურსი იყო ძალიან კარგად გამოყენებული მართვნებში, მაგრამ ნუ არსებობს მეორე მხარეც, ხო? ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეც არის ადამიანი და მასაც აქვს თავისი რაღაც ემოციები. გამომდინარე აქედან, ნუ თავად მიიღო ეს გადაწყვეტილება, რომ გადამდგარიყო და ნუ პატიმნაცით მის გადაწყვეტილებას. ეს ერთი, თუმცა მეორეც რომ კიდევ ერთხელ მეორე, რომ მას ეკუთვნის მადლობა იმისთვის, რომ ამდენი ხნის განმავლობაში ემსახურა ქვეყანას, ცენტრალურ საარჩევნო კომისიას და კიდევ ერთხელ მიმეორე ის შეფასებები, რაც ჰქონდა და აქვს შეერთებული შტატების ელჩს, ასევე არაერთ საერთაშორისო ორგანიზაციას და ჩვენს პარტნიორებს, რომ ქვეყანაში არჩევნები უმჯობესდება. ეს ერთ-ერთი დასახურება გახლავთ. თუმცა მე მაინც ვარ ვალდებული კითხოთ, იმიტომ რომ მედიაში ინტენსიურად ვრცელდება, რომ უშუალოდ ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა მოსთხოვა მას კელი დეგნანის, ასე ვთქვათ, პირობის შემდეგ, რომ ქაბატონ თამარს ახლა როცა დუღილი ჩაცხრა ოპოზიციური, გადამდგარიყო თანამდებობიდან. ბოლო ვერ გაგირა ოპოზიციური? მას შემდეგ მოსთხოვა ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა, რაც ეს ოპოზიციური დუღილი, ნუ პარლამენტში შემოვიდა ოპოზიცია, ხო, უფრო ისეთი სტაბილიზაცია მეტია და შესაბამისად მათი მოთხოვნებიც თამარ ჟვანიას გადადგომის შესახებ აღარ იყო ისეთი ინტენსიური და იყო მხოლოდ ლოკალური ხასიათის. და ახლა როცა ეს ჩაწყნარებული იყო შედარებით, ახლა მოითხოვა სწორედო. მაგრამ ამაზე კომენტარი შეიძლება გაკეთდეს. შეიძლება ვთქვათ, რომ აი თქვენი ტელევიზიის თხოვნა ჩემ ჩართვასთან დაკავშირებით ბატონ ბიძინას ეკუთვნის, შეიძლება ამაზე კომენტარი გავაკეთოთ, კი ბატონო, მაშინ გავაკეთოთ.
ნამდვილად არ მიგვიმართავს ჩვენ ბატონი ბიზნესთვის, რა ვიცი, ახლა ეს ჯერჯერობით კონსტიტუციით მონიჭებული უფლება გვაქვს ჟურნალისტებს კომენტარები გთხოვოთ დეპუტატებს და ბატონ ბიზნეს არ ვთავთ ჯერჯერობით ამ საქმეში და თუ არ მოხცემთ კომენტარებს, თუ საჭირო გახდება ჟურნალისტი ფანჯრიდანაც უნდა გადაწურეს. კარგი. Ну, ან ჩვენ არ ათანხმებთ და ან მე არ ვათანხმებ. რაღაცეი ანუ მე მითხრა მინდა რომ ხა ბიძინა ივანიშვილი რამდენიმე თვის წინ გავიდა საჯარო პოლიტიკიდან გარდა ერთი განცხადებისა და ჩათვალა საჯარო თუ კონკრეტულად მას ეხებოდა და ამიტომ ჩათვალა საჯარო თუ განცხადება დაეწერა უბრალოდ სხვა მისი არანაირი არტაქტიობა და საჯარო განცხადება არ გვახსოვს გამომდინარე იქიდან ის ჩამოცილებულია პოლიტიკურ პროცესებში მით უფრო ეხა თამაშოვანია გადადგება თუ არ გადადგება ამ საქმეში არ ჩაერიოს ამიტომ არ მგონია რომ ეხლა საზოგადოებას აინტერესებს ასეთი არარელევანტური საკითხი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თამაშოვანიას როლი არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, მაგრამ პიროვნებები ვართ ყველა, ადამიანები ვართ, მიუხედავად იმისა, ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში მუშაობს, თავმჯდომარეა პარლამენტის წევრია, თავმჯდომარეა პარლამენტის თავისი შემდგომ, ადამიანური მომენტები არსებობს. როგორც ჩანს, თავმჯდომარეა ჩათვალა საჭირო დღეს, აქეთ ეს განცხადება და მადლობა ეკუთვნის ახამდე რაც კარგით, კი ბატონო, ამ თემაზე თქვენ უკვე ისაუბრეთ. ახლა ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები უკვე კარზეა თითქმის მომდგარი. ოპოზიციამ ჯელობს, რომ ერთიანი კანდიდატით იყოს წარდგენა. სხვა შორის ბლელოს ლიდერმა მამუკა ხაზარაძემ გააჟღერა ერთ-ერთი იდეა, ბუნებრივია, რომ აი თუნდაც თემურ ჭყონიასნაირი ადამიანი იყოს, თქვა, ქალაქის მერის კანდიდატი და ოპოზიციამ მოახერხოს მისი ირგვლივ კოორდინაცია. რატომ აგვიანებს, თქვა, თუ არ ვიცი, როგორ თქვა, მაგრამ რატომ არ ამბობს ბოლომდე ოცნება იქნება თუ არა კახი კალაძე? მე როგორც ვიცი, სიგნალი უკვე და თქვენი სურვილები გაგზავნილია და ბატონ კახისგან პასუხს ელოდებით. ნიოდ მე მგონი ასეთი პარტია არ ამბობს ოფიციალურად, ხო, ჯერჯერობით, რაც მე ვიცი, ასეთი პარტია საუბრობს რომ ვინდება მათი კანდიდატი. ჩვენ იმას მაინც ვაკუთ, რომ ჩვენ გულში იმაზე ვარ შეჯერებული, რომ ჩვენ ვაქვს სურვილი, რომ კახი კალაძე იყოს ისე მერის კანდიდატი, თუმცა რა თქმა უნდა ეს მასზეა დამოკიდებული, ეკრემა თუ არა სურვილი, ანუ ერთიანობით მაინც ძირვათ ოპოზიციის განაცხადებით, იმიტომ რომ საერთოდ ჰორიზონტეც კი არ ჩანს, ჩონოვის დონეზეც კი არ ჩანს, ასე ვთქვათ, ოპოზიციაში ვინ იქნება ან ვინ იქნებიან და ასე შემდგომ. ამიტომ ამგონია, რომ რა უცნაური იყოს, მოვად რომ ალბათ რამდენიმე დღე სავარაუდოდ დარჩა, როდესაც უკვე მათ შორის ოფიციალურად ქართული ოცნებაც და შემდგომ ალბათ სხვა პარტიების დაასახელებენ თავიანთ კანდიდატურებს და გაგზავნებთ, რომ ქართულოსნების კანდიდატი იქნება ის კანდიდატი, რომელსაც ექნება დამაჯერებელი გამარჯვება. რა მაინტერესებს ბატონ გურამ, როდესაც ქართულმა ოცნებამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ბატონი კახი კალაძე თქვენივე გუნდის წევრი, პარტიის პოლიცსაბჭოს წევრი, იყოს ქალაქის მერის კანდიდატი. თქვენ ეს საკითხი ხომ პოლიცსაბჭოზე გაიტანეთ და თქვენი პარტიის, ასე ვთქვათ, შიდა შეკრებაზე და თვითონ ბატონ კახის იქვე არ შეხოვეთ ეს წინადადება, რომ გაგერკვიათ ასე პასუხი ამდენი ხნის მოლოდინი გაქვს და ამიტომ ანუ მადლობა, რომ ინტერესებით, ასე ვთქვათ, ჩვენი პარტიის შიდა სამზარეულოსი, პაოლი საბჭო ვიდეო. არა, შიდა სამზარეულოზე არ არის, ბატონ გურამ. ანუ რატომ გაჭიანურდა თქო, გაჭიანურდა, რომ ბატონი კახის პასუხი. მადლობა, რომ დაინტერესდით მეთქი, მათ შორის ჩვენი კანდიდატის შეცდების პროცესით. დიახ. რა თქმა უნდა, რამე ისეთი ყარდი. ხოდა და გიხსნით ამავდროულად, გიხსნით ან მადლობაც გითხარით, ან გიხსნით, რომ პოლიცსაბჭო გადაწყვეტილებებს კანდიდატებთან დაკავშირებით იღებს დასახელებამდე რამდენიმე დღის ადრე. ანუ პოლიცსაბჭოზე რა თქმა უნდა განიხილება ბევრი პროცესი, მათ შორის წინასაარჩევნო პროცესები, ბატო მერობის კანდიდატები ხომ არ არის, იქ პროპორციული სია, მაჟორიტარებია, ტექნოლოგიებია, სტრატეგია, ა ბევრი საკითხი არის, რომელიც იხილება სხვადასხვა დეპარტამენტში, ანუ პარტიაში და შემდგომ პოლიცსაბჭო იღებს ძალიან ბევრ საკითხთან დაკავშირებით დაწყვეტილებას. რაც ეხება მერეს, იღებს პოლიცსაბჭოზე ბოლოს გამოდის უკვე საკითხი, საბოლოო შეჯერებული ვარიანტი და ამის შემდგომ იღებს გადაწყვეტილებას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მხოლოდ იმის შემდგომ, როდესაც თავად კახკალაძე იტყვის, რომ ის არის დანახმა. ხო, ეხლა ეს გუნდის სურვილი გითხარით, ეხლა საჭიროა კახკალაძის თანხმობა და საბოლოოდ პოლიცსაბჭოს გადაწყვეტილება. აი პროცესია დარჩენილი.
კი ბატონო. ნახოთ, პასუხი მალე უნდა იყოს, როგორც ვიცი, როგორც დაანონსდება რამოდენიმე დღეში და შაბათ კვირისთვის ალბათ გაირკვევა კიდევაც. ხო ხედავთ ბატონ გურამ ხანდახან თქვენზე მეტი ინფორმაციაც მაქვს ხოლმე. თქვენ არასახელებთ, მე კიდე დღესაც კი ვასახელებთ, როცა გავიგებთ. ბატონ გურა. კარგია, რომ ადასტურებთ, რომ მედია დღეს როგორც არასდროს არ თავისუფალი, ბატონო. ბატონ გურა. კარგით. აი ხა გადავიდეთ ოპოზიციის კანდიდატზე, კითხვის პირველ წელში მე გავამახვილე ყურადღება მამუკა ხაზარაძის კანდიდატზე თემურ ჭყონიაზე. უпроსორად ეს ერთ-ერთი იდეა მართალია ეს არ არის დადასტურებული. აი თქვენი აზრი თქვა ბატონმა თემურ ჭყონიამ რომ დააყენოს კანდიდატურად თბილისის მერზე. ექნება შანსი მას რომ გაუწიოს კონკურენცია კახიკალაძეს. თქვა პირობითად. აი მე მგონი თავად ბატონმა თემურ ჭყონიამ უკვე გააკეთა კომენტარი ხო ამასთან დაკავშირებით. მე რამდენადაც წავეკითხე რომ ფილის საჭიდება თემურ ჭყონია თვალსები რომელიც ნობელი ფერმუზელი დაასახელა ისო ფუჩილება არც იყო ბრაზო რა იყო არ ვიცი მაგრამ მისი რეპლიკა ასე ვთქვათ კომენტარი ამასთან დაკავშირებით უკვე იყო არ ვიცი ეს არის მათი გადასაწყვეტი ეხა ხაზერაძე რა სიტყვის ნელია რა გადაწყვეტილებას მიიღებს არაჩენი ოპოზიცია რა სიზამს და ასე შემდგომ ეს არის მათი გადასაწყვეტი ჩვენ ეს ნახულად გავაღელოს ჩვენ ვაფრენ დღესაც იგი და გვეყოლება ჩვენი კანდიდატი რომელსაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ექნება დამაჯერებელი გამარჯვება გამომდინარე იქიდან რომ ჯერ ერთი რომ კანდიდატი იქნება საკმაოდ უსეულო და მეორეც კარტინოცინვა არის ის რესურსი რომელსაც ხალხი ენდობა ასე რომ ჩვენ დღესაც იგი თუმცა აი ბოლო დროინდელი კვლევებით ბატონ გურამ. მაგალითად, ნაციონალური მოძრაობის წევრები და ოპოზიციის სხვა ლიდერებიც აცხადებენ, რომ ბოლოდროინდელი კვლევებით ძალიან ასე ვთქვათ, უკან წავიდა ქართული ოცნების ხმები. აი მაგალითად, Edison Research-ის ბოლო კვლევებით ყველაზე მაღალი პოლიტიკური რეიტინგი აქვს გიორგი გახარიას, ალბათ გაეცანით თქვენ ამას. ამასთან დაკავშირებით რა ვთქვით? ვერ ტექნიკური ხარვეზია, გაიგეთ ჩემი კითხვა ბატონ გურა. დიახ, დიახ. კარგია ის, რომ ნაცნობრაობა ამბობს იმას, რომ ქართული ოცნების საქმე უკან მიდის და რეიტინგი დაბადება, იმიტომ რომ ჩვენ ეს კარგად ამბობს დასწრებით. როგორც კი ნაცნობრაობა ამბობს, რომ ქართული ოცნების საქმე თუდად არის არჩევნების წინ, აი იმ არჩევნებზე ჩვენ გვაქვს დამაჯერებელი გამარჯვება. ასე რომ დღესაც როგორც ხედავთ, პროგნოზირებენ ქართული ოცნების დამაჯერებელ გამარჯვებას. ჩვენ თვალერებს რამდენიმე არჩევნების წინაკვლევებს, ნაცნობრაობის დაანონსებულ ასე ვთქვათ შედეგებს არჩევნებზე, ჩვენ ნახავთ, რომ დაანონსებული შედეგები იყო რას ვქენებთ თქვით, რომ ქართული ოცნება დამარცხებული ასე შემდგომ და მე არის შედეგები დამაჯერებელი გამარჯვებები და თუ ერთხელ ამას ამობენ, ну ესე იგი ნიშნავს იმას, რომ ამობენ, რომ ქართული ოცნება იმარჯვებს, კი ბატონო. ხოლო რაც შეეხება აი მაგალითად Edison Research-ის მონაცემებით რომ პირველ ადგილზე პერსონალური პოლიტიკური რეიტინგი გიორგი გახარიას ძალიან მაღალი აქვს. ო საერთოდ ამ რეიტინგებზე ჩვენ დამოკიდებულება არაერთხელ გამოვხატეთ. ისე უნდა ითქვას რომ ასეთი არა ობიექტური რეიტინგებშიც კი ასე ვთქვათ ბერმალავენ რომ ქართულოცნობა პირველ ადგილზეა. მაგრამ ეს რეიტინგები კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, როგორც თავში აღნიშნე, არის ხოლმე ყველა არჩევნების წინ, ხო, თქვენ მედია დანები და ის და თუ თქვენ გადაავლებთ თვალს ამ რეიტინგების და საარჩევნო შედეგების შორის სხვაობებს, დაინახავთ, რომ არის 5-10-15% ანი მინიმუმ სხვაობები. გამომდინარე აქედან საზოგადოებასაც აღარჯერა, უკვე მე ჯანმრთელობა ისეთი ადამიანი, რომელსაც და ძალიან დიდი მაღალი სანდოობა კონდეს აი ამ რეიტინგების. მეცაც გეტყვით, იმის მერე რა 20-20-ის არჩევნების პარალელური დათვლები იყო, თქვენ იცით და ამ პარალელური დათვლების მერე ცენტრალური საარჩევნო კომისიის შედეგები გამართლდა და საერთაშორისო გამჭვირვალობამ ოდიში მოიხადა და მისი ხელეთ ხელმძღვანელი გადადგა, მის უფრო ამის შემდგომ, ანუ არათუ წინასაარჩევნო კვლევებზე, არამედ არჩევნების შემდგომ შემაჯამებელ პარალელურ დათვლებშიც კი იყო სწორი ცენტრალური საარჩევნო კომისიის შედეგები მიდი პარალელურ დათვლები. ამის შემდგომ საზოგადოებას არ აქვს მაღალი ძგვა ასეთი კვლევების ხოლმე არჩევნებში. არა, ბატონ გურა, გიორგი გახარიას მაღალ რეიტინგს თქვენ ამ კითხვას გაუბიოთ. მაგრამ მე მივიოდი ამასო, რაც შეეხება პიროვნებების რეიტინგს,
აქ საერთოდ აცდენები არის ხოლმე როგორც ეს. აი მაგალითს გეტყვით. თუ აცდები დავით ბაქრაძე, რომელიც ახლა საერთოდ აღარ რეიტინგში, იყო პირველ ადგილზე და ევროპულმა საქართველომ მიიღო 3%. ლეიბორისტული პარტიის ლიდერი 27%-ის დობით სარგებლობს, 37%. და 1% მიიღო მისმა პარტიამ. ის რომ თქვათ ასეთი დიდი სხვაობები არსებობს პარტიის ლიდერსა და მის პარტიას შორის, ეს ნიშნავს სწორედ იმას, რომ პიროვნული რეიტინგები არანაირად არ აისახება პარტიულ შედეგებს. ამა თქვენ რას ამბობთ, რომ ბიძინა ივანიშვილის რეიტინგი არ წყვეტდა ქართული ოცნების, უფრო სწორედ ბიძინა ივანიშვილის პერსონალური ნდობა საზოგადოების არ წყვეტდა ქართული ოცნების რეიტინგს? და რა წყვეტდა ყოველმა ჯერდით? ხო და თქვენ შემთხვევაში თუ მოქმედებს, გახარია შემთხვევაში რატო არ მოქმედებს? ამას გეუბნებით, სწორედ რომ ჩვენ არ მიყვებით. ვცდილობთ მაქსიმალურად, რა თქმა უნდა, კვლევები აჯდებით ჩვენ. ვცდილობთ მაქსიმალურად მიახლოებული კვლევები გქონდეს, იმიტომ რომ პირველ კვლევებში პირველში ჩვენ ჩვენ მაგრამ უყურეთ თქვენ რო თქვით რომ აი ბაქრაძესო მაღალი ქონდაო და ევროპას და ევროპულ საქართველოს დაბალი ნათელაშულზე. კი ბატონო, მაგრამ რა სხვაობაა? გიორგი გახარია ლატენტურად ქართული ოცნების ამომრჩეველზე იმუშავებს და ეს ამითაც ხომ არ არის ახსნილი რომ თქვენი ლიდერშიფები უფრო ასე ვთქვათ მას აკრიტიკებენ როგორც თქვენი გუნდის ყოფილ ერთ-ერთ ლიდერს. აა მე თქვენ გითხეთ სუბიექტების რეიტინგებზე, მაჩვენებს გახარიაზე და ამიტომ გიპასუხეთ რომ პიროვნებების რეიტინგი ფაქტები გითხარით, ხო? ამაზე ხო შემდგომებით ვერანო, ხო? ფაქტები ვთქვი. არის ლიდერების 40%-იანი, 50%-იანი, ასე ვთქვათ, მაჩვენებლები და პარტიასაც 1%-იანი და 3%-იანი მაჩვენებლები. ანუ ამაზე ამ იმის მომინდა რომ ლიდერები პიროვნებების რეიტინგები, ეს რა ამბენა წორია და არასწორია, ეს მეორე საკითხია, მაგრამ ვერ განსაზღვრავს პარტიის ინტერესებს. კარგი, კონკრეტულად მიპასუხეთ მაშინ. გიორგი გახარიას პარტიამ რომ მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა, თქვენი მოსაზრებით რა მოდის? გახარიის შემთხვევაში ციგივია, რა თქმა უნდა, გახარი გამომდის ყოველ იქნება. მათ შორის ქართული ოცნების შემთხვევაში შემიძლია გითხრათ, რა როცა ის იყო ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი, პიროვნული მაჩვენებლები ვერ განსაზღვრავს პარტიის პირდაპირ, რა თქმა უნდა, პარტიის შედეგებს. რაც შეეხება ახლა ამდენ შექმნილ მის პარტიას, ასევე აქაც იგივე იქნება, რომ შეიძლება მისი პიროვნული სიმპათიები გაცილებით უფრო მეტი იყოს, ხოლო მის პარტიაზე შედეგები აბსოლუტურად სხვა იყოს, იმიტომ რომ როდესაც ამომრჩეველი მიდის საარჩევნო უბანთან, მაინც ყველა შემთხვევაში ფიქრობს ბოლო ჯამში იმას, თუ რა გადაწყვეტილებას იღებს ქვეყნისთვის. შეიძლება მანამდე ვიღაცა მოსწონდეს, არ მოსწონდეს, ყველაში ვიღაცას თქვას, ან მოსწონს, ან არ მოსწონს, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც უმეტეს წილად პრაგმატულ გადაწყვეტილებას იღებს ქვეყნისთვის. გიორგი გახარიას პარტიის ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობის შემთხვევაში რამდენ პროცენტს უწინასწარმეტყველებს, აი მაგალითად ქართული ოცნების ერთ-ერთი წევრი ბატონი გურამ მაჭარაშვილი? მიეკუთვნები იმ პოლიტიკოსთა წრეს, რომელიც ასეთ პროცენტებს აწინასწარმეტყველობს. იმ ასე ვთქვათ მიზეზიდან გამომდინარე, რაც თავში გითხარით, იმიტომ რომ არასწორია რომ ვთქვათ იწინასწარმეტყველო ახლა ციფრებით, მეორე ციფრებით ეს პროცენტები. მაშინ შანსები, შანსებით. არა, შანსები რა თქმა უნდა, რაღაცა პროცენტი რა თქმა უნდა აუცილებლად ექნება. უნებრივია იმასაც გეტყვით, რომ შეიძლება რაღაცა ნაწილი ცირები, მაგრამ რაღაცა ნაწილი როგორც ნეიტრალური საზოგადოებები და ასევე შეიძლება რაღაცა ნაწილი იყოს ქართული ოცნების, იყოს ნაციონალური მოძრაობის, ან ნებისმიერი სხვის, არ ვიცი ეს რა სეგმენტზე იმუშავებს, ვერ გეტყვით. რაღაცა პროცენტის, რა თქმა უნდა, მას ექნება თავისი ნიშა, მაგრამ ეს არ იქნება ის გამოჯერებელი პროცენტი, ეხლა რაზეც თქვა ზოგადად არის ხოლმე საუბარი. თუ არა დარჩენებ მოა და ახლა ჩვენ დავინახავთ იმავე მიზეზთან გამომდინარე, რაც მე გითხარი, რომ არის ერთი მოცემულობა კვლევების, მაგრამ საზოგადოების გადაწყვეტილება არის ხოლმე ახლა. ორი წუთი დაგვრჩა განაცემის დასრულებამდე, ამიტომ მინდა კითხოთ, ვის წარადგენს ქართული ოცნება ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის პოსტზე? ოპოზიცია აცხადებს, თან თქვენ იცით ჩემზე უკეთ, რომ მისი დამტკიცებისათვის თქვენ გჭირდებათ ხმათა, ანუ ოპოზიციის გარკვეული ნაწილის ხმებიც, ხო? 2/3 გჭირდებათ პარლამენტის. ამიტომ შესაბამისად კანდიდატურა უნდა იყოს ისეთი, რომელიც ოპოზიციისთვისაც მისაღები იქნება, თუ დაიწყო გუნდის შიგნით ამაზე მსჯელობა. ყავთ კანდიდატი? ხო, ნიცით რომ ახალი მეგობრული ცვლილებების შესაბამისად
ორ დღეში უნდა დაიწყოს პრეზიდენტთან საკონკურსო კომისიის შექმნა. ამ საკონკურსო კომისიას აქვს 5 დღე იმისთვის, რომ საბუთები მიიღოს და ამის შემდგომ უკვე მიიღებს პრეზიდენტი გადაწყვეტილებას, რომ თითოეულ ვაკანციაზე არანაკლებ 2 და არაუმეტეს 3 კანდიდატურა წარუდგინოს პარლამენტს. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ წარმოგვიდგება ერთ ვაკანციაზე მინიმუმ 2 ან 3 კანდიდატურა პრეზიდენტისგან. ამის შემდგომ უნებრივია ჩვენ დავაწყოთ კონსულტაციებს, თუ გავუშვათ რომელ პიროვნულ კანდიდატთან დაკავშირებით უნდა ჰქონდეს ჩვენ მხარდაჭერა. ნუ სხვა შემთხვევაში ჯერჯერობით უნებრივია ჩვენ ახლა კონსულტაციები ამსაკითხთან დაკავშირებით შეგვეძლოთ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ნახოთ, ვინ იქნება თქვენი კანდიდატები. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა, რომ გვერთვებოდით. ქართული ოცნების საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ბატონი გურამ მაჭარაშვილი იყო დღევანდელი დროული დიალოგის მეორე ნაწილის სტუმარი. მომავალ შეხვედრამდე ჩვენ ერთმანეთს ზუსტად პარასკევს შევხვდებით. მთავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად.